საქველმოქმედო ფონდი ღვთისშვილები კომპანია მაქტიკომის წინააღმდეგ. გოგიტა მურცხანიძე ირწმუნება, რომ კავშირ გაბმულობის კომპანია საქველმოქმედო ფონდის ანგარიშზე ჩარიცხული თანხიდან ფულს ითვისებს. ფონდის ხელმძღვანელი ბოლო სამი წლის განმავლობაში დაფიქსირებულ შემთხვევებს იხსენებს. მაქტიკომთან ერთად გოგიტა მურცხანიძეს პრეტენზია საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთანაც აქვს. ფონდის თავმჯდომარე ირწმუნება, რომ აპრილში სამინისტროსთან შეთანხმებით საქველმოქმედო აქცია დაიგეგმა, სადაც უწყებას ღონისძიებაში საზოგადოებისთვის ცნობადი სახეების ჩართვისთვის უნდა გაეწია ორგანიზება. შემოსული თანხა ფონდის ანგარიშზე უნდა ჩარიცხულიყო. როგორც მურცხანიძე ირწმუნება, შეთანხმება არ შესრულდა და თავდაცვის მინისტრი გამოფენაზე მხოლოდ მედიის წარმომადგენლებთან ერთად მივიდა. ფონდის ხელმძღვანელი თვლის, რომ აქციას არა საქველმოქმედო, არამედ თავდაცვის მინისტრის პიარის სახე მიეცა. Პრესა, ტელევიზიის უზრუნველყოფა, მოყვანა და პლუს ამას ყველაზე მეტი მთავარი საზოგადოების მოპატიჟება. გამოფენის დღეს მხოლოდ მოიყვანეს 7 ტელევიზია, მოვიდა რამოდენიმე 10-15 ადამიანი და მოხდა საკუთარი თავის გააპიარება, რომ აი ჩვენ სამინისტრო ასეთ უდიდეს დახმარებას ვაკეთებთ შუშუმო ბავშვების მიმართ. ილაინ ჯოსეზე შემოდის ღირსეული რაოდენობა ზარების და მაქს ეკიდო ეს არის აბუჩათა სასაცილო დაგდება 7 ლარი 5 ლარი 10 ლარი და მაქსიმუმი 30 თუ 35 ლარი. ოდნაშაულებ იგერს კომპანია მაქცა და მის დაფონდეს კურდობაში მაგისინ მეიპოვეს მაგენმა მილიონი.